თავად ისაუბრებს. ჩვენ სტუმრები არიან ეკ ადამიანი ჯანდაცვის დეპარტამენტის პროგრამების სამართლოს უფროსი და მხატვარი ბატონი თემურადიანი. მოგძადით, კარგი თემურ სტუმრებო. მანამდე მცირე სტატისტიკა რომ ძალიან თანბეშტავი აღმოჩნდა. სტატისტიკას მოგაშველებთ მანამდე. მოგაშველე. ჰეპატიტის ვირუსის გავრცელების მაჩვენებელი საქართველოში მსოფლიოში მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი იყო და 150-ზე მეტი ადამიანია ჰეპატიტის 150-ზე მეტი ეს 18 წელს ზევით ადამიანი გულისხმება 2015-დან დაფიქსირებული 41000-მდე ბენეფიციარი დარეგისტრირებული დღემდე პროგრამაში, მათ შორის კურნალობაში ჩაერთო 40000-ზე მეტი პაციენტი და კურნალობის კურსი უკვე 30000-ზე მეტმა დაასრულა. განკურნების მაჩვენებელი საშუალოდ საბედნიერო და სასიყვარულო ძალიან მაღალია 98%. ძალიან საინტერესო ამბავი არის. კიდევ არის უამრავი სტატისტიკა, მაგრამ ამ მეტი რა ქვია, მაისური გამოვედი, როგორც თი კამბობს მომთელი ესე იგი ძიმე ტექნიკა და აღჭურვილობა მაქონათ რაზე ძაფია? ჯავშან ტექნიკა მიწევია უკან, ამიტომ იძულებული ვარ ზევიდან გადმოვიცვა ეს და თუ რამე კონკრეტული კითხვა გაქვს, უპასუხოთ თუ არა ეს კითხოთ, თუ არა და მე მაქვს ესე იგი არზამ თემა. დაიწყე, დაიწყე. ბატონ თემურთან მექნება კითხვა, მეტნაკლებად ვისაუბრე ასე, საჯაროდ, მაგრამ პირადი მაგალითი არასოდეს არ ყოლია, რომელმაც ეს შეძლო. ბატონ თემურ, თქვენ როგორ აღმოაჩინეთ, მაგრამ თქვენი ამბავი მოყვეთ, რომ ანუ ეს იყო რაღაც განსახლებული ლობარ გვაინტერესებს რა თქმა უნდა მაგრამ როგორ მიადექით იმ დიაგნოზას ეთქვა პირველში ვესალმები თქვენ თემას მაგრამ იმისთვის რომ ორდალი და გვიზია რა თქვენს ამბავს მადლობა მოწვევისთვის ძალიან სასიამოვნო ამის თანამშრომლიერ ქალბატონებთან ერთად ეთერში ყოფნა და ну, сулят შემთხვევით 2007 წელს სხვა რაღაც პრობლემები მქონდა და მივედი ექიმთან და ანალიზი როდესაც გაკეთდა, აღმოჩნდა რომ ვიყავი დაავადებული ჰეპატიტით. მანამდე არ სტუმრობდი და შეთანხმდა. სხვათა შორის ექიმთან კი დაუდიოდი, მაგრამ ჩემ და ჩემი ასე თქვა ინიციატივა არ იყო ამ ანალიზის გაკეთება, იმიტომ რომ ასე თქვა ზატოვას თვითონ გადაწყვიტეს ეს ყველაფერი და უბრალოდ გადაწყვიტეს თუ კავშირი დაინახეს. არა, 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 ნუ კავშირი ეხლა კუჭნაწლავის პრობლემა მქონდა, შეიძლება მათ ესე ჩათვალეს, რომ საჭირო იყო ამის გაკეთება, ეხლა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შეიძლება ძალიან დიდი სტრესი იყო ამ ამის გაკეთება, იმიტომ რომ მე სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანი პავდა უკვე მეგობარს დაკარგული ამ ძიმე სენისაგან და ზოგიერთი მაშინ კურნალობდა იმ დროს არსებული პრეპარატებით და ნუ საკმაოდ რთული იყო ეს ყველაფერი გარდა იმისა რომ ძალიან ძვირი იყო მორალურად ძალიან ძნელი იყო ამ სასიტუაციო ხო ალბათ შეშიშიძნობა არ მქონია მაგრამ რო ხა ცოტა ძნელია ძალიან ცოტა ძნელია ამ ის ასე თქვა მიღება განწყობების ემოციების ალბათ ფიქრების გადმოცემა იმ დროინდელი ხო და მითუმეტეს ახლა საშუალება არანაირი არ მქონდა ასე ვთქვათ მატერიალური და მითუმეტეს ასაც ხედავდი ვინც კურნალობდა მეგონი ჯერმენი მაგაზე რა რომ როდესაც ძალიან ძიმებს ცული ხონდა და ჩემი ცხოვრების წესიც შემემსუბუქებელი ხო აი შემემსუბუქებელი ჩემი მდგომარეობა და რატომღაც ფიქრობდი რომ არის რაღაცა ძალიან მცირე პროცენტი, როდესაც ხდება თვით განკურნება და რატომღაც ფიქრობდი, რომ შეიძლება მე სამ პროცენტში აღმოჩენილიყავი ისე, რომ რაღაცა არ დამჭირდებოდა და შემდეგ მალევე გაიგეთ ამ პროგრამის შესახებ. ისიც როგორ როდის დაგეთვალიერეთ? ჩემთვის გარდა ამისა, რომ აი ჩემი მდგომარეობა ძალიან რთული იყო, ჩემთვის ძალიან ძნელი იყო
აი როდესაც შეიძლება ძალიან ძვირფასი ადამიანი, როგორც შენი მეგობარი არის, შენ თვალსა და ხელშუადნება და შენ ვერაფერს ვერ აკეთებ, იმიტომ კი არა რომ თქვა მისთვის რამე გენანება, არამედ იმიტომ რომ მეც იგივე მჭირდა და ფაქტიურად აი მის მდგომარეობაში საკუთარ თავსაც ხედავდი, იმიტომ რომ გარკვეულ წილად დღეს თუ არა ხვალ უბრალოდ მაგ სიტუაციაში აღმოჩნდებოდი. ნუ ეს გარდაუვალი იყო რამდენიც არ უნდა ასე თქვა მეზრუნა ამისთვის დამოუკიდებლად გასაგრძელია. ძალიან ძნელი იყო 2013 წელს ჩემი მეგობრების დახმარებით შევძელი ასე თქვა რაღაცა გარკვეული თანხების მოზიდვა და ერთწლიანი კურსი უნდა ჩამეტარებინა და სამწუხაროდ სამი თვის მერე იძულებული ვიყავი რომ დამენებებინა თავი, იმიტომ რომ შედეგი არანაირი არ იყო. არა, თბილისში იყო. ანუ 2013 წლამდე ფაქტიურად ახლა იყავი. ნამდვილად საკუთარ თავს მიდობილი ვიყავი და ასე ამ ჩემ ასე თქვა ცხოვრების წესი ვცდილობდი ამას ყველაფერს, თუმცა მაინც ვერ შევძელი იმ თვალსაზრისით, რომ ესე იგი, როდესაც პირველი ანალიზი გავიკეთე, მქონდა მესამე ხარისხის მუცლის დაზიანების და აი უკვე 2013 წელში უკვე საკმაოდ სერიოზული მეოთხე ფაზა მქონდა და ნუ ფაქტიურად სერიოზი იყო უკვე დაწყებული. ძალიან რთული იყო ჩემთვის 2013 წლის ბოლოს, როდესაც ჩემი კურნადი ექიმი ქალბატონი პროფესორი თამარ გეგეშიძე ჩამოგზავნდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან და იქ იყო ძალიან დიდი შეკრება ჰეპატოლოგების და იქ გაცხადდა სწორედ რომ ამალი უკვე არსებობს, მაგრამ წელი უბედურება იმაში იყო რომ ისეთი წარმოუდგენელი იქნებოდა. Ну, ესე იგი რაღაცა წარმოუდგენელი იყო და მე რაღაცას ფანტაზიორობდით ხოლმე რომ თქვა წავსულიყავი ცოლი მომეყვანა იქ როდესღაც როგორ მე ასე თქვა ხელმისაწვდომი და გასაკვირი ფანტაზიის დონე იყო, მაგრამ ნუ გესმით რომ ძალიან რთული მდგომარეობაში არის. შემდეგ როგორ მიხვედით? აი ქალბატონი ეკა ჩავთოთ, როდის შემოვიდა, ანუ ხელმისაწვდომი როდის გახდა ჩვენთან, გაგვახსენეთ ეს მნიშვნელოვანი თარიღი? ჩვენ გადაცემაში იყო, მაგრამ უცებ ხანდროში დავიკეთე. მაყურებელი არ არის აუცილებელი იმ დღეს იყურებდა. ეს პროგრამა, ანუ ხელშეკრულება კომპანია გილიადთან, ფარმაცევტულ კომპანიასთან, რომელიც ჩვენი პარტნიორია და უდიდეს დახმარებას უწევს ჩვენ ქვეყანას, გაფორმდა 2015 წლის აპრილში და 2015 წლის აპრილის ბოლოდან უკვე ეს პროგრამა არის ხელმისაწვდომი ჩვენი მოქალაქეებისთვის. თუმცა პირველ ეტაპზე ჩვენ დავიწყეთ ღვიძლის დაზიანების მაღალი ხარისხის მქონე ბენეფიციართა მკურნალობა, ვინაიდან ეს რაოდენობა იცით როგორც ბატონი თემური ყובה თავის ისტორიას, ეს რაოდენობა იყო ძალიან ისე ვთქვათ დიდი massa, რომელიც იყო დაგროვილი რეალურად და ასე ვთქვათ უიმედოდ გახურავდა მომავალს, მაგრამ ასე ვთქვათ ეს საჩუქარი ჩვენს ქვეყანას მიეცა და პირველ ეტაპზე სწორედ ეს პაციენტები ჩავხვდეთ, ვიცი რომ ღვიძლის დაზიანების მაღალი ხარისხის მქონე. დაახლოებით 1 წლის თავზე 2016 წლის ივნისიდან, ივნისის პირველი რიცხვიდან უკვე ეს კრიტერიუმები მოიხსნა და დღეს ყველას ნებისმიერ საქართველოს მოქალაქეს, ვისაც აღმოჩნდა ჰეპატიტი, შეუძლია პროგრამა. პროგრამა იქნება მანამ, სანამ ბოლო პაციენტი არ განიკურნება. ეს ძალიან ძალიანი ხელშეკრულებაა. რა გვაძლევს საფუძველს ვთქვათ რომ ვირუსმა ან მიიძინა ან საბოლოოდ გამოირეცხა, ნუ არასწორი ტერმინია ვიცის ორგანიზმიდან, მაგრამ ნამდვილად ეს არის დასრულებული. დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ კიდევ ერთხელ ასე ვთქვათ გააუხსნათ ჩვენს მოქალაქეებს რომ ტერმინი ვირუსმა მიიძინა გაიყინა და ასეთი რამ არის არასწორი, იმიტომ რომ ეს პრეპარატები რომელთაც ახლა ჩვენ მკურნალობ ჩვენს ბენეფიციარებს არის უახლესი თაობის რევოლუციური პრეპარატები, რომლებიც სრულად კლავს ვირუსს, ანუ არ რჩება მისი ესე ვთქვათ ორგანიზმში ანალიზის კურსი არის 12 კვირიანი ან 24 კვირიანი, ეს არის ესე ვთქვათ ორი რეჟიმი, ამ წუთას არსებობს, დიახ, ორი რეჟიმი არსებობს და კურნალობის დასრულებიდან 3 თვის თავზე უკვე ზუსტად შეუძლია ადამიანმა დაადგინოს განიკურნა თუ არა ის, ანუ ეს არის დამადასტურებელი კვლევა, რასაც ჩვენ ეს სვიერ კვლევას უწოდებთ შენაზე, ანუ თუ მკურნალობის დასრულებიდან 3 თვის თავზე დადასტურდა რომ სისხლში ვირუსი აღარ არის, ესე იგი ადამიანი არის განკურნებული. ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა მინდა თქვა, რომ უსმენთ ბატონ თემურის ისტორიას,
კიდე უფრო ხაზე გაესვა მნიშვნელობა სკრინინგის მნიშვნელობას, იმიტომ რომ ეს არის უსიმპტომოდ მიმდინარე დაავადება, მანამდე ვიდრე სასწაულ ფაზაზე, რთულ ფაზამდე არ მივა. ამიტომ ეს სკრინინგი რატომ არის ყოველთვის საყვეწარი, ყოველდღე გაუგებარია ხოლმე სხვა დაავადება? აი, სწორედ ის მომენტი რომ გაიგო საკუთარ თავზე ვაიდა დიაგნოზი, მაგრამ სკრინინგი მაინც გაბედა და გაიარა დღემდე, რაც პროგრამა დაიწყო, 700 ადამიანმა, და ეს გრძელდება. რთულია კი, ნამდვილად რთულია, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ სადგილებს. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი მადლობა ამ განცხადებისთვის, იმიტომ რომ სკრინინგი ეს არის პირველი ნაბიჯი, როდესაც ადამიანს შეიძლება ეჭვი შეიტანოს, აქვს თუ არა მას ჰეპატიტი. მაგრამ სკრინინგული კვლევით აღმოჩენილი დადებითი პასუხი არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ადამიანს აქვს აქტიური C ჰეპატიტი. მაგრამ უარყოფითი ნიშნავს, რომ ნამდვილად არა. უარყოფითი ნიშნავს, რომ ნამდვილად არა აქვს. შესაბამისად, ეს კვლევა, რომელიც არის სრულიად უსასყიდლოდ, ანუ უფასოდ უტარდება ჩვენი პროგრამის ფარგლებში ბენეფიციარებს, დაავადებათა კონტროლის ნებისმიერ ლაბორატორიაში, თბილისში, ეს არის ასათიანის ქუჩაზე, რეგიონებში, ეს არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებში და ეს სია გამოქვეყნებულია ჩვენ საიტზე დაავადებათა კონტროლის ანალიზი. ეს არის ელემენტარული, ესე ვთქვათ, თითის ანალიზი, როდესაც მარტივი კვლევით 15 წუთში იგებს ადამიანი პასუხს. დიახ, ეს კონფიდენციალურია, ბევრი ადამიანი თავს იკავებს ხოლმე იმ კონფიდენციალურობის გამო. აბსოლუტურად დაცულია კონფიდენციალობა, არანაირი ეს არ არსებობს. თუ სრულიად არ აქვს ჯერეთი, ჩვენ ყველა პროგრამაში ესე გვაქვს დაცული ჩვენი პერსონალური ბენეფიციარები. რა ესეც ის უფთა ეს იმ კურნალობის პროცესში, ბანდებს შეიძლება ვკითხოთ და სტანდარტის დასკვნა და რამდენად მძიმე არის კურნალობის პროცესი, მე გულისხმობ თვითონ გათო. ამბობენ რომ საკმაოდ ძიმეა. ეხლა აღვნიშნე ჩემთვის რა იყო ყველაზე ძიმე. ამაზე უკვე ამფონზე აღარაფერი იქნებოდა ალბათ. ისიც რა არის, აი ჯერ ესეთი პროცესია ეს რა, რომელიც აუცილებელი არის ყველა ასე თქვა პაციენტისთვის, ყველა პაციენტმა რომ გაიარო. არ გიფიქრიათ სხვა ვერსიაზე, აი ორჭოფობა ბევრ პაციენტისგან გამიგია. შეუძლებელი არა, გამორიცხული, იმიტომ რომ აი მაინც ფიქრობენ. ამდენად ძიმეა, გვერდით მოვლენები სხვა და სხვა. აი ძალიან გულახდება გეუბნებით, რომ როდესაც მე ჯერ ესეთი მე სულ ასე თქვა ვცდილობდი რომ ინფორმაცია მომეწოდებინა და ასე იგი კურს ვადევნები, თქვა ამ მიმართულებით ჩვენ ქვეყანაში რა ხდებოდა. მაგრამ ახალი თაობის სწავლებთან ნაკლები უკუჩვენებები აქვს, როგორც ვიცი. ხო, მაგრამ მასეა. ა რა თქმა უნდა, ძიმეა, მაგრამ ნუ ნაკლებად ვიდრე აბაგის. ყველაზე დიდი უკუჩვენება არის, როდესაც ადამიანს აქვს აბსოლუტურად გამოუვალი მდგომარეობა, იმიტომ რომ არც მატერიალური და არც მორალური არანაირი საშუალება არ აქვს. ეს ამ თემაზე ლაპარაკი არის, აი ყოველგვარი გადაჭარბების ზიარში შემიძლია თქვა, რომ სასაცილოა რა. მოკეთ არ გიფიქრე და წახვედი. აი თუ რამეს ვაჭარბებდი, აი მეწუმეს, აი მეორეჯერ დაბადება იყო ჩემთვის ის, რაც ერთ ჩვენი ერთდღეს გასკადა, როდესაც თქვა რომ ესეთი წამალი არსებობს და მით უმეტეს ლაპარაკი არის უფასო წამალზე, რომელსაც აი ალბათ ღვთის უბეში დაბადებული ხალხი ვართ, ანუ წარმოუდგენელი არის, აი წარმოუდგენელი არის ამ ესე იგი ასის წამალი. ანუ შეიძლება ბანდებო ესე ვთქვათ მაყურებლისთვის, რომ არ ღირს დაფიქრება იმაზე, რამდენად მძიმე არის კურნალობა, შედეგი იმდენად მნიშვნელოვანია. მე ამაში ლოგიკასაც ვერ ხედავ, აი რატო შეიძლება ადამიანმა თავი შეიკავოს, იმიტომ რომ მე რატო გვას მიმაჩნია, რომ რაც უფრო მეტი ინფორმაცია მიიქნება მე ასე თქვა, ასე თქვა, ჩემ ჯანმრთელობაზე, ჩემ ორგანიზმზე, მით უფრო მეტი საშუალება მიიქნება, რომ აი თქვა ყოველდღიურობაში რაღაცა კორექტივები შევიტანო, თქვა რასაც დავზოგო, სადღაც მეტად, სადღაც ნაკლებად, იმიტომ რომ მე უშუალოდ პრეპარატის მოქმედებაზე, ასე თქვა, გულ მოძრავი და უკვე ამბა, ეხა შეიძლება კაცსაც ციტრამონი დალიოს და რაღაცა მომწონდან გაფეს. როგორი მდგომარეობა ასე თქვა კურნალობის პროცესი? Ну, ეხა შეიძლება ცოტა უძილობა იყოს, ცოტა თქვა ზედმეტად აღზნებული იყო. არაფერი ისეთი, რაც თქვა შეგაკეთა. არა, გამორიცხული. ანუ გადაადგილებაში რაღაცა, არა,
მე პირდაპირ მინდა ჩემ მოსახლეობას მოუწოდო რომ მოსალიდებელი არაფერი არ არის, ბევრად კარგია იცოდეს ადამიანმა თავისი ჯანმრთელობის შესახებ, ვიდრე არ იცოდეს და ასე ვთქვათ რაღაცას ერიდებოდეს. მე თავაზობ, თქვენს თავაზობთ ფალიაშვილის 100 ნომერში, შინაარსობრივადაც და გარეგნულადაც თქვენაირი კარგი ადამიანები დაქვდებიან იქა და ძალიან წავიდეთ ყველა. მე ძალიან მინდა რომ ასე ვთქვათ ეს პროექტი ბოლომდე მივყანოთ და თქვენ თქვენ იყავთ თუ არა ამ შემთხვევაში კატეგორიებს დაისკრინა და ამიტომ თქვენ მეგობრებს, თქვენი ოჯახის წევრებს, იმიტომ რომ შეიძლება არის დაცული, ოჯახის წევრების დაცულები არიან, პრობლემის მეგობრებს ძალიან დიდი მადლობა. ქვეყანა იქნება განთავისუფლებული და თავი რომ შემილია ეს არის დაახლოებით 150,000 ადამიანი, როგორც თქვენ თვით კიდევ გამოსავლენია 110,000 ადამიანი, რომელიც რეალურად არ არის ინფორმირებული და აი ამ 110,000 ადამიანის გამოვლენას დაახლოებით 2,000,000 ადამიანის სკრინინგი სჭირდება. ანუ აი ეს პროცენტული თანხმობა ძალიან საინტერესო და მადლობთ მოგზაურობისთვის. და არანაკლებ საინტერესო მესამე ბლოკი. მის ენერგეტიკას უკვე სტუდიაში გძნობთ ინგა გრიგორია ჩვენთან. Ali de clavis en el texto.